მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ზედა სასუნთქი გზების ვირუსული ინფექციები ბავშვებში, თუ როგორ ვითარდება, როგორ ვლინდება, რა სიმპტომები ახასიათებს, როდის უნდა მივმართოთ ექიმს და ზოგადად როგორ ხდება მისი მკურნალობა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის ექიმი, ინფექციონისტი, პედიატრი ნესტან უშხვანი. მოგესალმებით ქალბატონო ნესტან, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. მადლობა კიდევ ერთხელ და თავდაპირველად რომ ვისაუბროთ ზოგადად, რას ნიშნავს ზედა სასუნთქი გზების ვირუსული ინფექციები, კონკრეტულად ბავშვებთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ და რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ ვლინდება ეს ბავშვებში. ზედა სასუნთქი გზების მწვავე ინფექციები ვირუსული ბუნების არის თვითლიმიტირებადი მწვავე ვირუსული ინფექციური დაავადება, რომელსაც იწვევს სხვადასხვა ტიპის ვირუსი, მაგალითად ადენოვირუსი, გრიპის ვირუსი, რესპირატორულ სინციტიალური ვირუსი, პარაგრიპის და ასე შემდეგ. ეს ვირუსები ძალიან ბევრია ბუნებაში, დაახლოებით 300-მდე არის და ისინი იწვევენ ზუსტად მაგ ვირუსულ ინფექციებს. ძირითადად ეს ვირუსები ხასიათებიან ფართო გავრცელებით, მიმღებლობითაც, ძალიან დიდი მიმღებლობა ადამიანების ამ ვირუსის მიმართ, განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში არის გავრცელებული, რადგან ბავშვების იმუნიტეტი სუსტი არის, არ არის ფორმირებული და მოწყვლადია 5 წლამდე ასაკის ბავშვები. სიმპტომები დაახლოებით რა ახასიათებს, რა ჩივილებით მოყავთ ხოლმე მშობლებს ბავშვები? ეს ვირუსული ინფექციები ზედა სასუნთქი გზების იწყება ცხელებით, ყელის ტკივილით, სურდოთი, ცხვირის გაჭედვით, ყელის ტკივილით, სახსრების კუნთების თავის ტკივილით. ძირითადად ამ სიმპტომებით მოგმართავენ პაციენტები. შეიძლება იყოს ღებინებაც, გუწაშლობაც და ასე შემდეგ. გააჩნია იმ ვირუსს, რა ვირუსი იწვევს და ყველა ვირუსს გააჩნია, ანუ ყველა ვირუსისთვის არის დამახასიათებელი ეპიდემიოლოგიური პიკები სეზონურად. აი სეზონთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ, როდის არის აქტიური? აი სეზონი აქვს თქვა, ეს ზაფხულში აქტიურდება უფრო ზამთარი შემოდგომა, თუ არ აქვს ამას მნიშვნელობა? და აი როდის უნდა მიმართოთ, რა სიმპტომის გამოვლენის დროს აი მშობელმა როდის უნდა მიიყვანოს უკვე ბავშვი ექიმთან? პედიატრი იქნება თუ ინფექციონისტი ეს? ესე იგი აღნიშნე, რომ ამ ვირუსებს სეზონურობა ახასიათებს. ზოგიერთ ვირუს ზაფხულის ცხელ დღეებში აქვს ეპიდემიოლოგიური პიკები და ადრეულ შემოდგომაზე. აი ამჟამად გაზრდილია მომართვიანობა და ვფიქრობთ, ეს არის ენტეროვირუსი, სავარაუდოდ კოკსაკი ზუსტად, რომელიც თვითონაც დამახასიათებელია ცხელება, ყელის ტკივილი, ჰერპესული ანგინა გამონაყარი და ის ყველა ნიშანი, რაც დამახასიათებელი არის ზემოსასუნთქი გზების ინფექციებისათვის. აქვე ჩაგიკითხებით, რადგან ახლა აქტუალური თემა არის მაიმუნის ყვავილთან დაკავშირებით, რადგან უკვე ახსენეთ მსგავსი სიმპტომატიკა ახასიათებს, როგორც ჩვენთვისაც ცნობილია დაახლოებით, რადგან მოსახლეობაში არის პანიკა, აი აქ რომ განუმარტოთ, ეს შესაძლოა იყოს თუ არა, თქვათ მაიმუნის ყვავილის სიმპტომები, თუ ზუსტად აი ზუსტად ის ცირკულირებს აი ხარ, რაზეც თქვენ ისაუბრეთ ბავშვებში. ეს ვირუსული ინფექციები, რომლებმაც ახლა მოიმატა და შემოდიან ზუსტადაც გამონაყარით, უმრავლესობა გამონაყარით მიმდინარეობს, ნამდვილად არ შეიძლება გავაიგიაოთ მაიმუნის ყვავილთან. ჯერ მაიმუნის ყვავილი ჩვენთან არ არის იმ დონეზე აღრიცხული, დაფიქსირებული მხოლოდ ერთი შემთხვევა არის დარეგისტრირებული, მეორე არის დაკვირვების ქვეშ. ანუ ის რომ ახლა ახალციხეში მაიმუნის ყვავილი ესე მოედო და ყოველი მეორე სამე ბავშვი გამონაყრით შემოდის და აქვს მაიმუნის ყვავილი, ნამდვილად არ შეესაბამება სინამდვილეს. ეს არის ჩვეულებრივი ენტეროვირუსული ინფექცია, კოკსაკის ვირუსით გამოწვეული, რომლისთვისაც დამახასიათებელი არის გამონაყარი ხელის გულზე, ფეხის გულებზე, პირის და სახის მიდამოში. დამახასიათებელი არის ჰერპესული ანგინა, ანუ პირის ღრუშიც გამონაყარი წყლულოვანი და არავითარი მაიმუნის ვირუსი ეს არ არის.
გასაგებია, მადლობა კიდევ ერთხელ რჩევისთვის და რომ დაუბრუნდეთ მაშინ კვლავ ასე ვთქვათ ზედასასუნთქი გზების ვირუსულ ინფექციებს მკურნალობაზე რო ვისაუბროთ, აი როგორ ხდება უკვე მკურნალობა, როდესაც ბავშვებში ვთქვათ მიმდინარეობს ეს ინფექციები? ეს ინფექციები ზოგადად ვრცელდება ჰაერწვეთოვანი გავრცელების გზა ახასიათებს, არის კონტაქტურის, კონტაქტურ საყოფაცხოვრებო, წვეთოვან კონტაქტური და ასე შემდეგ. ანუ გავრცელების საკმაოდ ფართოდ ვრცელდება, სწრაფად ვრცელდება, ამიტომ მოიცავს მოსახლეობის ფართო ფენებს და განსაკუთრებით ბავშვებს. იწყება ცხელებით, იწყება ყელის ტკივილით, ხველით, ცხვირიდან გამონადენით, ცხვირის გაჭედვით და ასე შემდეგ. თუ ეს ინფექცია მიმდინარეობს მსუბუქად და საშუალოდ, მას ჰოსპიტალიზაცია არ სჭირდება. შეიძლება მშობელმა ბავშვს სიმპტომურად უმკურნალოს ბინაზე. ანუ რას ნიშნავს სიმპტომური მკურნალობა? თუ აეწია და აქვს მაღალი ტემპერატურა, უნდა მისცეს სიცხის დამწევი, თუ აქვს თავის ტკივილი, უნდა მისცეს ტკივილგამაყუჩებელი, თუ აქვს ცხვირი გაჭედილი, რა თქმა უნდა ცხვირის წვეთები უნდა იხმაროს და ასე შემდეგ. თუ აქვს ღებინება, ეს აუცილებელია მინდა აღნიშნო, ან კუჭაშილობა, სითხეებით უნდა დაეტვირთოს ყველა ესეთი ბავშვი, რო არ განვითარდეს გაუწყლოება და შემდეგ არ დამძიმდნენ ბავშვები. გასაგებია, აი დამძიმებაზე და გართულებაზე რომ გადავიდეთ, რა შეიძლება გამოიწვიოს გვიან მიმართვა მექიმთან ბავშვების შემთხვევაში? ხშირად თქვენც აღნიშნეთ, სახში შეიძლება რომ თქვა გააგრძელოს მკურნალობა მშობელმა ბავშვის, მაგრამ მიყავთ ხანდახან დაგვიანებით, უკვე არის დაგვიანება, რა ითვლება დაგვიანებად, რა შეიძლება გამოიწვიოს ზოგადად დაგვიანებულმა მიმართვა მექიმთან და რამდენად რეკომენდირებულია სახში მკურნალობა უბრალოდ თვითნებურად და თქვა არა ექიმის მიერ დანიშნული პრეპარატებით და ასე შემდეგ, როგორც ძირითად ხშირად ხვდებით ხოლმე ასეთ ფაქტებს? კი, ნამდვილად ადგილი აქვს როგორც დაგვიანებულ მომართვიანობას, ისე ადრეულ, ანუ რაღაც პანიკის ფონზე განვითარებულ და შედეგად მომართვიანობას. იმ შემთხვევაში, ანუ ჩვენ აღნიშნეთ, რომ მსუბუქ ფორმებს და საშუალოს არ სჭირდება ჰოსპიტალიზაცია, მაგრამ თუ იმ შემთხვევაში გრძელდება ღებინება და ბავშვი ვერ ღებულობს სითხეებს, გრძელდება ცხელება და ძნელად ექვემდებარება სიცხის დამწევ საშუალებებს, ბავშვს აღენიშნება სუნთქვის გაძნელება, ლეთარგიული, ანუ ძილიანი გახდა, ან ზედმეტად აგზნებული, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. სხვა შემთხვევაში ბავშვის სითხეების ადეკვატურად მიწოდების ფონზე და სიმპტომური მკურნალობის საშუალებით ბავშვი გამოვა მდგომარეობიდან, კარგად გახდება, იმიტომ რომ ეს არის თვით ლიმიტირებადი დაავადება, უფრო ხშირად მსუბუქად მიმდინარე. აი რა პერიოდი გრძელდება ხოლმე დაახლოებით? რამდენი ხანი შეიძლება გქონდეთ აი ეს ბავშვებს? 5 დღე, 1 კვირა, 2 კვირა, ის თუ არის გამოკვეთილად, რა პერიოდი შეიძლება გაგრძელდეს? Ну დაახლოებით ზოგადად ინკუბაციური პერიოდი 1-დან 3 დღემდეა, კლინიკურად გაშლის პერიოდი შეიძლება 7 დღემდეც გაგრძელდეს და იმის შემდეგ უკვე თანდათან ალაგდება ყველა ეს სიმპტომი, რაც კი დამახასიათებელი ამ ინფექციისთვის. ხშირად არის ხოლმე წელანაც კი კითხეთ ასე თქვა თვითკურნალობაზე, რომ მაღალი ტემპერატურა რო უფიქსირდება ბავშვი 2 დღე 3 დღე, უკვე მშობლები თვითნებურად გადადიან ანტიბიოტიკების მიღებასთან. აი ეს რამდენად რეკომენდირებული, ამაზე რო ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მშობელი მიმართავს თვითნებურად ამ ანტიბიოტიკების დანიშნას. ნამდვილად ბევრი მშობელი მიმართავს ბინაზე თვითნებურად ანტიბიოტიკებით მკურნალობას. ეს არ არის სწორი, ეს დაავადება ვირუსული ბუნების არის. ვირუსი ანტიბიოტიკები არ მოქმედებს, მხოლოდ ჩვენ ვავნებთ ამეთ უფრო ბავშვს, იმიტომ რომ ანტიბიოტიკები კლავს ძალიან ბევრ სასარგებლო ბაქტერიას, რომელიც ბავშვის ორგანიზმში არის. ანტიბიოტიკები უნდა ვიხმაროთ მხოლოდ გართულების შემთხვევაში, როდესაც მეორადი ბაქტერიული ინფექციებით რთულდება ეს ზედასასუნთქი გზები, მხოლოდ ამ შემთხვევაში. სხვა შემთხვევაში კატეგორიულად არ სჭირდება ბავშვს ანტიბიოტიკები. გასაგებია. ქალბატონო ნესტან, აი თუ შეიძლება პრევენციის მიზნით თქვა თან გზებით, როგორ შეიძლება დავიცვათ თავი, ბავშვები, როგორ დავიცვათ, როგორ გაუფრთხილეთ ამასო, თქვა
არიდება თუ შეიძლება, იმიტომ რომ ახლა ძალიან ასეთი პერიოდია ზუსტად ამ ასე თქვა ინფექციების გავრცელების. ხო, რა თქმა უნდა, რადგანაც ეს არის ჰაერწოთოვანი ინფექცია და მას ადამიანები ავრცელებენ ხველებით, ცემინებით, თუნდ ხველებისა და ცემინების დროს გამოყოფილი წვეთებით დაბინძურებული ზედაპირებიდანაც ხდება ამ ინფექციების გავრცელება, ამიტომ პირველი და პირველი ინფექციების პრევენციისა არის პირადი ჰიგიენური ნორმების დაცვა. აუცილებლად ბავშვებს უნდა ვასწავლოთ ხელების ხშირი დაბანვა, რომელიც ბევრი ინფექციას აგვაცილებს თავიდან გარდა ამ ზემოსასუნთქი გზების ინფექციისა. აგრეთვე არ არის რეკომენდირებული ხალხმრავალ ადგილებში, როდესაც ეპიდემიოლოგიური პიკები გვაქვს ხალხმრავალ ადგილებში ბავშვების გაყვანა, ბავშვთა კოლექტივებს უნდა მოვარიდოთ. ზუსტად ერთ-ერთი მიზეზი ბავშვთა ხშირი ავადობის არის, რომ ისინი ბავშვთა კოლექტივებში, ანუ ბაღებში დადიან, სადაც ძალიან ბევრი ვირუსია, რა თქმა უნდა, და დავირუსებული ბავშვი. და შემდეგ უნდა მოვერიდოთ, აი, როდესაც ვიხმართ, ვთქვათ, ჰიგიენურ ხელსახოცებს, ერთჯერადი უნდა ვიხმაროთ ჰიგიენური ხელსახოცები, აუცილებლად უნდა მოვათავსოთ ის დახურულ სანაკვეყუთში. მერე, რადგანაც არის კონტაქტური ინფექციაც დაბინძურებულ ზედაპირებთან კონტაქტს უნდა მოვერიდოთ და ამან ასეთი კონტაქტის დროს ისევ ხელები უნდა დავიბანოთ, ანუ მივდივართ პირად ჰიგიენამდე, ბოლო წერტილი მაინც ეს არის. Да, გასაგებია. ასე გამოყოფილა თუ შეგვიძლია რომ გამოვყოთ რისკ ჯგუფები, ვისაც შეიძლება ვთქვათ უფრო მარტივად შეხვდეს, ან რამდენჯერმე შეხვდეს ეს ინფექციები, იმიტომ რომ ახლა ბევრი ბაღის მოსწავლის მშობლისგან გვხსენია რომ ჩემ შვილს შეხვდა ბაღში, მსგავსი სიმპტომატიკა რაც თქვენ ჩამოთვალეთ და დაახლოებით ერთ თვეში ისევ გაუმეორდა, ან ორ კვირაში გაუმეორდა. აი ეს რამე ვინ რისკ ჯგუფებში არიან ეს ბავშვები ასე ხშირად რო ხვდება თუ რა არის ამის მიზეზი? ზოგადად ეს ვირუსები ბავშვ შეიძლება წელიწადში 6-8 ჯერ შეხვდეს და ზოგ შობოს გონია რომ თავის ბავშვს აქვს დაბალი იმუნიტეტი, სუსტია და ხშირად ავადობს. ასე არ არის. ეს ვირუსები ფაქტიურად ბავშვის ორგანიზმის, ნუ იმუნიტეტი არის ძალიან დაბალი, ბავშვის არ არის საბოლოოდ ჩამოყალიბებული, რის გამოც მიმღებლობა მაღალია მაგ ვირუსებისა, მაგრამ დროთა განმავლობაში უკვე ბავშვი იზრდება, იმუნიტეტი ძლიერდება, საბოლოოდ ფორმირდება და უკვე აღარ ავადობენ უფრო მოზრდილ ასაკში ბავშვები. ამიტომ ეს საშიში ნამდვილად არ არის, რომ ისინი ხშირად ავადობენ. მაგრამ პრევენცია შეიძლება ისევ და ისევ ამით, რომ მოვადრიდოთ დაავადებულ პაციენტებთან და ადამიანებთან კონტაქტს ესეთი ბავშვები. გასაგებია, მადლობა ძალიან დიდი ასეთი საინტერესო რჩევებისთვის. ეთერის ბოლოს რომ გითხრათ, ანუ თქვენთან რამდენად ხშირი არის მომართვიანობა ახლა ზუსტად ამ ზედასასუნთქი გზების ვირუსული ინფექციებით ბავშვებში და ასაკობრივად, აი რა ასაკში არის უფრო ის ბავშვები 5 წლამდე, 6 წლამდე და კიდევ ერთხელ შემაჯამებლად რა რეკომენდაციებს მიცემდით მშობლებს, ვინც თქვათ, აი ახლა თუნდაც ამ ინფექციებს ეფრთვიან და ამით შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი ეთერის. ჩვენთან ამ პერიოდში ნამდვილად გაზრდილი არის მომართვიანობა, უმრავლესობა ინფექციების არის ზედასასუნთქი გზების ინფექციები, ძირითადად 1 წლამდე ასაკის ბავშვები, თუმცა ყველა ასაკის ბავშვი ყავს, მაგრამ უმრავლესობა არის 1 წლამდე ასაკის ბავშვები, რომლებიც ყველაზე საყურადღებო არიან და ამის გამო ხდება მათი ჰოსპიტალიზაცია. გასაგები. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუმრობისთვის, საინტერესო რჩევებისთვის, ნამდვილად ბევრ მშობელს გამოადგება. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ზედასასუნთქი გზების ვირუსულ ინფექციებთან დაკავშირებით ბავშვებში, როგორ ვითარდება, როგორ ვლინდება, რა სიმპტომები ახასიათებს, როდის უნდა მიმართოთ ექიმს და როგორ ხდება მისი მკურნალობა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალის ექიმი, ინფექციონისტი, პედიატრი ნესტანუშხვანი. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო ნესტან, დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ.